მოგესალმებით ბატონო. 4 საღამოშედობისა ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით თქვენს სმენაზე. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონო ოთარ, თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ გახდა საჭირო მსგავსი კანონ პროექტის ინიცირება ქვეყანაში? ცითრა არის საკმაოდ რთულია ახლა მაგ შეკითხვაზე პასუხის გაცემა, აი რატომ გახდა საჭირო რომ ესეთი კანონის მიღება ვინმე თავში აზრად დაბადებოდა. ისმის ხო ჩემი ხმა? დიახ, უბრალოდ ამ ბოლო პერიოდში ახლა არ მინდა რომ რამენადაც პოლიტიკაში ჩავერიოდეს, პოლიტიკური განცხადებები გავაკეთო, მაგრამ ამ ბოლო ხანებში რაღაცა ჩვენი ხელისუფლების მხრიდან სამწუხაროდ შეინიშნება, ასე ვთქვათ, ადამიანების რაღაც თავისუფალ სივრცეში შეჭრის მცდელობა ესეთი პატარ-პატარა რეგულაციებით. და რაღაცა მიდრეკილებას ხედავ აი ამ იმის, რა ქვია, რაღაცა რეგულაციების, ასე ვთქვათ, რეგულაციებისკენ. და ნუ ორი დღის წინაც შევხედეთ ჩვენ ხო, რომ ხელისუფლება შეეცადა, რომ აი ეს თავისუფალი ხმა, ასე ვთქვათ, რუსთაველზე რაც იყო, რაღაცა მეთოდებით ასე ვთქვათ გაეჩუმებინა. ეხლა დღეს სიურპრიზი იყო ჩემთვის პირადად ამის გაგება, რომ თურმე ესეთი კანონ პროექტის მიღება, განხილვა და მიღება იგეგმება პარლამენტში. მე რამდენადაც ვიცი, პარლამენტის ფუნქცია და ვალდებულება არის, რომ მიიღოს ბიუჯეტი, გააკონტროლოს ხელისუფლება, აკონტროლოს თავრობა, აკონტროლოს რაიც ის პარლამენტარმა და პარლამენტმა არის ეს მისი კომპეტენცია, რომ განსაზღვროს სტანდარტები და ნორმები მხატვრული შემოქმედების და დაუდგინოს მწერას უთხრას და უშვათ, აი რა ჩარჩოებში შეუძლია მას, ასე ვთქვათ, წერა. დიახ, რა საფრთხის შემცველია ეს ფაქტი ბატონო ოთარ, რომ რამდენად შეუძლია სახელმწიფოს გააკონტროლოს შემოქმედება და გახდება თუ არა ეს კანონი, კანონ პროექტი ამოქმედების შემთხვევაში ცენზურის ტოლი? მე მგონია, რომ ცენზურის საფრთხეს ნამდვილად შეიცავს ეს კანონ პროექტი. რაღაცა თვალსაზრისით გულისხმობს კიდეც, ჩვენ ახლა კაცობრიობისთვის არ ახალია ეს პრობლემა, ასე ვთქვათ, ეს ცენზურის პრობლემა ხშირად ყოფილა სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა სისტემებში, და სულ ახლახან ყველა ქვეყანა, თითქმის ყველა ქვეყანა გამოიარა ბატონო ოთარ, ეს გამოიარა, მაგრამ მე რამე ვკითხეთ, ჩვენ აი რაც ევროპამ შუა საუკუნეებში გაიარა, ან ცოტა მოგვიანებით მე-19 საუკუნეში, ჩვენ რატო უბრუნდებით ამ საწყისებს, ასე ვთქვათ, და რატო ვცდილობთ, რომ აი ეს კანონები მივიღოთ, რაც კი ბატონო არსებობდა ხო ესეთი რამე, და საბჭოთა კავშირში გახსოვს ხო, რომ წერილები რაღაცა სულის ინჟინერებად გამოაცხადეს და ცდილობდნენ, რომ ცდილობდა სისტემა, რომ თავისი პოლიტიკური ბიზნესისთვის ეს წერილობა, ასე ვთქვათ, გამოეყენებინა და სადამდეც მიიყვანა ამან, ასე ვთქვათ, ზოგადად კულტურული შემოქმედებითი მდგომარეობა ქვეყანაში. ძალიან კარგად ვიცით ხო რაც ხდებოდა და როგორ ხდებოდა. ამიტომ და კიდევ ერთი რის თქმა მინდა იცით, რომ ესეთი რაღაცა რომ დაარეგულირა, აი რა არის მაგალითად რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა და ასე შემდეგ, ეს იმდანაც სუბიექტური რამ არის, რომ აი ამის განსაზღვრა არის პრაქტიკულად შეუძლებელი ხო. ეხლა ვიღაცისთვის მაგალითად შოთა რუსთაველი, ჩვენი დიდი პოეტი, შოთა რუსთაველმა ვიღაცის რელიგიურ გრძნობებს მიაყენა შეურაცხყოფა. მაგალითად ეხლა რო ვიცოდი რომ თქვენთან ჩართულობა მქონდა ამ საკითხზე, გადავხედე წიგნს და ერთ-ერთი სასულიერო პირის ტიმოთე გაბაშვილის ჩანაწერი ამოვიკითხე, სადაც ის ამბობს, რომ შოთა რუსთაველი იყო მთქმელი ლექსთა ბოროტთა, რომელმან ასწავლა ქართველ სიწმინდისა წილ ბოროტი ბილწედა და გარყვნა ქრისტიანობა. აი ესეთ რაღაცას ამბობს. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ მაშინ რომ აი ეს კანონი ქონოდათ, ისე შოთა რუსთაველს და ვიფხის ტყავსაც დევნა არ აკლდა, მაგრამ მიიჩნეოდა მაშინ, რომ ეს იყო შეურაცხყოფა ვიღაცის. ეხლა დღეს ჩვენთვის ეს არის წარმოუდგენელი, ხო? მაგრამ მაშინ ესე განიხილებოდა. როგორ უნდა გავსაზღვროთ? აი მოსამართლემ, მით უმეტეს მოსამართლესთან ხოლი ასე ვთქვათ ამ თვალსაზრისით რაღაცა კონტაქტი და მოსამართლეების ასე ვთქვათ 90% ისევე ერკვევა ახლა მხატვრულ ლიტერატურაში
რაიცი, როგორც მე დაუშვათ მე ფუტკრეულაში ვერ გველი ხო და ბატონო ძალოდიან პერსპექტივაში ბატონო თქ ძალოდიან პერსპექტივაში რა სახის საფრთხეებთან შეიძლება მივიდეთ აი ამ ყოველფრით თუ კი მართლა მოხდება ამ კანონ პროექტის ამუშავება თქვენთვის პირადად რა შეიძლება იყოს საფრთხე და რა შეიძლება იყოს თქვა გამოსავალი შექმნის სიტუაციაში მე მაგალითად მაქვს დაწერილი რამდენიმე ნაწარმოები აი თქვენ ეკრანზე აჩვენეთ კიდეც ჩემ რამდენიმე ციგნი მაგალითად ერთს ქვია კამფეტი ერთს ქვია კაბადოკიელი მამები ერთს ქვია თუთი ყუშები რომელიც ულახლახას დაიბეჭდა ლიტერატურულ ჟურნალ არილში ხო რომელიც ეხება რელიგიურ თემებს რელიგიურ საკითხებს მაგრამ აქ საუბარია რაზე რელიგიის ინსტიტუციონალური კრიტიკა, ასე ვთქვათ. მე მის საკრამენტალურ მხარეს და ასეთ რაღაცებს არ მეხები, ხო? უფრო მის ინსტიტუციურ მხარეს, ხო? რამდენადაც ესა თუ ის ინსტიტუცია ზემოქმედებს ჩვენზე, ხო? თითოეულ ადამიანს აქტუალურია ის ჩვენთვის და წერილის ფუნქცია და ვალდებულებაც კი არის, რაღაც აქტუალურ საკითხებზე მოახდინოს რეაგირება, ხო? თუ სახელმწიფო ამას აკრძალავს იმ მოტივით, ნებისმიერი მოტივით და მით უმეტეს ისეთ სუბიექტური მოტივით, როგორიც არის ვიღაცის ესეთი რაღაცა რელიგიური ზნეობების შეურაცხყოფა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? მაშინ გამოდის, რომ დღეს რა ტექსტებიც იწერება და რაც დაწერილია მსოფლიოში და რაც ითარგმნება იმ ტექსტების დაახლოებით, ალბათ 60-70% ასაკრძალია, ანუ ვიღაცამ რო აღწეროს ელემენტარულად რაღაცა ძროხის წვლა თავის ლიტერატურულ ნაწარმოებში, ეს სხვა ადამიანისთვის, რომელიც ძროხას თაყვანს წემს, და არსებობენ ასეთი ადამიანები, ხო, ვიცით, ასეთ რელიგიებიც არსებობს, შეიძლება ეს იყოს შეურაცხყოფა, ასე ვთქვათ, მის რელიგიური გზნობების შეურაცხყოფა, ხო? რა არის ეს, ხო? ვისთვის რა არის? ასე ვთქვათ. დიახ, ბატონო თარ, თქვენთვის პირად, დიახ, თქვენთვის პირადად მსგავსი ტიპის გადაწყვეტილება აი როშია ჯამო შეიძლება ითქვას სახელმწიფო რამდენად უნდა ერეოდეს ან საერთოდ უნდა ერეოდეს თუ არა შემოქმედებით პროცესებში თქვენ ეს იქნება რაღაც ტიპის ინსტრუმენტი საშუალება რომ დუნას თქვენ თქვით განსხვავებული აზრის დევნა განახორციელოს რამდენად ხელი შემშლე იქნება ეს იმ ადამიანებისთვის რომელთაც უნდათ რეალურად ასახონ ყველა სოციალური პრობლემა და არა მხოლოდ რამდენად იქნება ეს მათ შემსგულზე საერთოდ მე ასე მესმის რომ რაც მეტია რეგულაცია იქ მეტია საფრთხე იმისა რომ ეს ვიღაცამ გამოიყენოს სათავისოდ და თავისებურად წაიკითხოს ეს კანონი, თავისებური ინტერპრეტაცია გააკეთოს და ვიღაცა დევნოს კიდეც. კი ბატონო, არ არის გამორიცხული ეს. იმიტომ რომ ამის კომპეტენცია, ანუ მხატვრულ შემოქმედებაში ჩარევის, ჩარჩოების დადგენის და განსაზღვრის იმისა თუ წერალმა რა და როგორ უნდა წეროს, ამის კომპეტენცია არ არსებობს პრაქტიკულად. ასეთი რეგულაციების შემოღება არის უბრალოდ აბსურდული და სულელური და შექმნის ძალიან უხერხულ, ძალიან ბევრ უხერხულ სიტუაციებს მით უმეტეს 21 საუკუნეში და მით უმეტეს მაშინ, როცა გაცხადებულად ჩვენ ევროპისკენ მივისწრაფვით, ასე ვთქვათ, ხო? და წარმოგიდგენთ, ევროპელი რომ იმას გაიგებს, რომ რომელი რაღაცა პარლამენტარის თავში საქართველოში დაიბადა ესეთი იდეა, რომ ასე ვთქვათ, მხატვრული შემოქმედება მოაქციოს გარკვეულ ჩარჩოებში. ხო, ეს ხო აბსურდია დღეს, არა? და მეც მგონია, აი ბატონ გიორგის უსმენდი, მეც მგონია, რომ ასე ვთქვათ, განწირული ეს კანონ პროექტი არ ამგონია, რომ აი ამ სახით მიიღო. კი, ბატონო, რამდენიმე დღეში დაიწყება მოსმენები, ამიტომ უნდა დავალოდოთ აუცილებლად, როგორ გამითარდება მოვლენები. ოთარ ჯირკვალიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, მწერალი.